Шетагаба Ромелиц Эрцац гагдзелда да Ромелсац Сенаки Социолис Мхолд Сами Джарискаци гадаурча. Шиндисис Бдзолдан Цхрацели гавида. 2008 წლის 11 აგვისტოს ქართული სამხედროების წინააღმდეგ რუსულმა არმიამ თითქმის ყველა სახის იარაღი გამოიყენა. 17 გმირის ისტორია შინდისში კარგად ახსოვთ. Эсмис хмаром бичемо алкашивард тавс учвелет шеефарит рамес та ам дабумбис хмас ролебис хмес аурзаури месмис квирили ар вич ра иго рагаца сашинелеба ис мунда телефонши да гацхда хма кидева чеми цмис Элена Ониани ძმას ბოლოს 9 წლის წინ ელაპარაკა. Александре Онианис და 2008 წლის 11 აგვისტოს ემოციურად იხსენებს. 27 წლის ქართველი გმირის გადაწყვეტილება დისთვის მტკივნეულიცაა და საავაყოც. Თქვია, არც მე ჩაგვარდებით, არც ჩემნაც ლურ ჩაგაბარებთ, ეს ჯავშენ გაუხდია. Ბრონი რომელიცაც ვიეთ გარეთან ხო და ეს ერთადერთი რომელიც უკვე აღარ ხონდა ბიჭს და რჩენილა ფერი გაუხსნია და ეს სრულიად გაცნობიერებული ქონდა მას რასაც აკეთებ და არანაირი აფექტი მდგომარეობა არ იყო და ჩაიხუტა მისი ნათლები და თავიც აიღო და ნათლია ნათლის ისტორია ზუსტად ამ ადგილას დაიწერა 20 წლის რომან ზოიძე ალექსანდრე ონიანმა სენაკის ბაზაზე გაიცნო. ნათლული ნათლიასათვის პირველი და უკანასკნელი აღმოჩნდა. რომან ზოიძის ძმას დღესაც უჭირს შინდისის გმირებზე საუბარი. იყო ჩემი ძმა დაჭრილი არტერიაში, სისხლიდან იცლებოდა. Ну, უკვე შეუძლებელი იყო იქ რა თქმა უნდა ბრძოლის გაგრძელება, იმიტომ რომ ჩემ ძმამ, ну, რა ვიცი ახლა, იქ დაიჭრა როგორც ჩანს, ალბათ გადმოაგდეს რაიმე ხუმბარა, რომელიც ჩემ ძმას სამწუხაროდ მოხდა და ნათლიამ არავის არ შემთხვევაში არ მიატოვა. Შენდისის გმირები იყვნენ 22 წლის შმაგი კუპატაძე და 23 წლის მარგლემ ბარამიაც, მეორე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო ოცეულის წევრები. რუსული არმიის მოტოპსროლელთა ასეულს რაოდენობრივი სიმცირის მიუხედავად მათ ღირსეული წინააღმდეგობა გაუწიეს. ყველას უკვირდა, რომ ამ ჩვიდმამ და ბიჭმა რა ამბავი დააწია, მაგრამ რა სიზა. Тедис голи верит фесандес. Имит амаყოფთ მე დედამას. ვიცი რომ გამოდიოდნენ უკვე მაგენი. Მე უნდა დავხედრილღავი სურამში. ვიცადე მთელი დღე ღამე იქანე. აა მოხდა რას მოხდა. უთანასწორო ბრძოლის შედეგად 11 აგვისტოს შინდიში სარკინიგზო ხაზთან სულ 17 ქართველი სამხედრო დაიღუპა. შეტაგებიდან მხოლოდ 9 დღის შემდეგ გახდა შესაძლებელი გარდაცვლილი ჯარისკაცების ცხედრების გადასვენება. სამბავი მოხდა აქ საღამოს 5 საათზე დაახლოებით. მის მერე მთელი ერთი გვირა ბეძებდნენ და თურმე აქ ეყარნენ ბომები და გამოთანშობლებას არაძლებდნენ. საშინელება ხდებოდა, რომ აქ ესე იგი მოგესალმებათ. Цеги ბიჭების ხეულები მიმობნეული იყო ამ ტერიტორიაზე და უზმინესმა რომ ნახა ეს ყველაფერი მან ბრძანა რომ არ დარჩენილიყო არც ერთი ხეული მათი აქ 17 გმირის ისტორია კარგად ახსოვთ შინდისში. ადგილობრივებისათვის სენაკის მეორე ბრიგადის გმირობა სამშობლოსათვის თავგანწირვის საუკეთესო მაგალითია. გმირების ხსოვნას დღეს პატივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიაგეს. მოუშუშებელია. ყოველთვის მეტირება ძალიან ხოლმე და რო არ მოვიდე არ შეიძლება აქ როცა მოვდივარ ერთმანეთი არ მიატოვეს ბიჭებმა შინდისის გმირებმა განსაკუთრებული ადგილი დაიმკვიდრეს საქართველოს ისტორიაში გვიჩვენეს რა თუ რა არის ქართველი კაცის უმთავრესი მისია იდგეს ეროვნული ღირსების სადარაჯოზე შეუდრეკლად ჩვენ ქეცვიხრით მათი სახელების წინაშე შინდისთა საომარი მოქმედებების დროს სენაკის ოცეულის მხოლოდ სამი ჯარისკაცი გადარჩა. ისინი ადგილობრივებმა შეიფარეს.